გავარკვიე ახლა კი მითხრეს რომ ნანკა გვარი არის ესეთი YouTube ბლოგერი გამოცდილი და რომელსაც ყავდა ილო ბეროშვილის მეუღლე სტუმრად და საუბრობენ კვებაზე. და ის შენ დაგაინტერესებს. ხორცს ჭამ. ძალიან კარგი. აი მე რა მშიერია ორივე. და ისა თან აი ისეთი დამშეულის ანუ ვიძი არიან გარეგნულად, აი მგონია რომ აი ოღონდ ხორცი ეხა კაი შაურმა შეუტანე ფეინფლუდი და გაგლიჯავენ შუაზე. აი თან წაისა მაგისი არხის სპონსორია საბოი და რავი სულ ხორცს კლავენ. აა თან ყველაზე ღადაობა ხო ის არის რომ გადაცემის დასაწყისში საბვეი სწორედ შეარჩიეთ სპონსორობა, აქეთ უფრო სწორი იქნება, ჩვენ ხორცის მჭამელები ვართ. იმიტომ გადაცემის დასაწყისში ეს გოგო იძახის, რომ მე ყოველდღიურად საბვეიში დავდივარ და მუდმივი მომხმარებელი ვარ და მათ საკვებს მივირთმე და. ანუ ნაირმჭამელი რა. ანუ რას ჭამს იქ პურს და ფრის? იცი რა ტრენდს არიან აყოლილები. არა, მე იცი ვინ გადარია ეს ხალხი? ჯაჯანიძე. ჯაჯანიძე ბატონო. ეგაც არა ჭამს ხორცს და არც ეგ არ არის კარგად და ეს ხალხი სადღეში ჩააგდო. ჯაჯანიძე კარგად არის ამათ რო შეხედავ ახალგაზრდა გოგოები, აი ესე არიან. ჭამ ხორცს. აი მგონია რომ აი ხა მიილება ეს აი როგორც აი დიეტაზე რო არიან, ყველა ჭამს მე ვფიქრობ რა. გარეთ არ იძახიან თორე ყველა ჭამს. ხო, ამ ვიდეოს გაგრძელება არის სასაცილო ის რომ უბრალოდ ეს მონაკვეთი მაქვს. ეს გოგო იძახის ილო ბეროშვილის მეუღლე რომ ეხა ვაპირებ აი რძის პროდუქტებსაც დავანებო. კაცო ისე აკეთებ ამ ილო ბეროშვილი ილო ბეროშვილი. საიმე.